გვერდზებლად რას ჰქონდა ადგილი კონკრეტულ შემთხვევაში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ დაფიქსირებულ დარღვევებზე ანა ნაცვლიშვილი საუბრობდა მედია ცენტრში. დარღვევების საარჩევნო უბნებზე გორში ნაცემია ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ხმაურდა. სიტყვერი დაპირისპირება იყო მარნეულის საარჩევნო უბანზე. პროცედურული ხასიათის დარღვევები დაფიქსირდა როგორც თბილისში, ისე რეგიონებში. ჩვენი სიუჟეტი. ეძილაჯლოში საარჩევნო პროცესის დროს ექსესები ისევ ფიქსირდება 53 უბანი ორ დამკვირვებელს და ატოვებინეს მათ შორის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს. ვიღავი უბანში და დარღვევებს არ ვადგენდი საშუალებას. ზუსტად აი ამის გამო გამართეს ხდომა და გაგიშეს კარით. ესეთ ფაქტებს ადგილი არ ქონია ნამდვილად. პირიქით ეს ორი ადამიანი ყველანაირად ცდილობდა რომ რაღაცნაირად აჟიოტაჟია ეტახა უბანში. შენიშვნა მივეც იმაში რომ შემოდიოდა ეგ ფურცლებს ათვალიერებდა მასშობოდა, მაგიტო მაგის გამოთო. ერთხელ მივეცი შენ ის ორჯერ მივეცი, ბოლოს კი გამოუშვი. შექმნილი ვითარების გამო ადგილზე ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ლიდერებიც იყვნენ მისული. საკუთარი არჩევანი მაჟორიტარმა კანდიდატებმა დააფიქსირეს და განცხადებები დარღვევებზე გააკეთეს. არ ვიცი რატო არის გამოგდეთ. თქვენ იცით რატო არის? არავინ არის. რო არ ვიცი. პირდაპირ ხალხს უკვე ფულით კიდულობენ ანუ ხმებს, პოლიციელებით არის დაშინება, ვინც აძლევს ქართულ ოცნებას, ბიულეტენს ღიათ ანუ მეორე მხარეს აჩვენებენ. რამოდენმე ჯერ აძლევდნენ საშუალებას ერთ და იგივე ადამიანს მიეცა ხმა, მარკირებას არ უმოწმობდნენ, ეხლა თავ იმართლებენ რომ სათვალი არ მქონდა და ამიტომ აღარჩევა მოწმობენ. შიგნით კიდე დემონსტრატიულად უმოწმობდნენ ადამიანებს, ვის მიცეს ხმა. ამ უბანზე რამდენი დარღვევაც იყო, უკვე არის საკმარისი პრაქტიკულად ამ უბნის ჩაშლისთვის, ჩემი აზრით. ცდილობენ ესენი უბნის ჩაშლას, პირდაპირ ჩანს აქ და არაფერი დარღვევა არ ყოფილა რა. და დეტალურად ვიცით რაც მოხდა და არაფერი არ მოხდა რა. ადამიანები რომელიც ცდილობდა რომ ხელი შეეშალა საარჩევნო პროცესისთვის, კომისიამ ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება რომ იმ ადამიანს დაეტოვებია ტერიტორია. კომისიის თანამდებობები ხელი არ შეუშალეს ავდავდით იქ ხმაური დაიწყო ხმის მიცემის პროცესი მარნეულის მესამე უბანზე. ციტყვერი დაპირისპირება დამკვირვებლებს შორის მოხდა. ვითარება ადგილზე საალკო კომისიის თავმჯდომარის მისულის შემდეგ განიმუხტა. ნაციონალური მოძრაობას მოუმზადებელი წარმომადგენელი, პარტიის წარმომადგენელი ყავს წარმომადგენელი, რომელიც ელემენტარულ საკითხებში მომზადებელი არ არკვევა და თანაც ხმაურობს. ამტკიცებდა რომ სუბიექტების წარმომადგენლები ან ვიღაცები უნდა აედგნენ კომისიის წევრებს თავზე, ეს არც კანონში არ წერია. უბრალოდ ხელოვნურად ცდილობდნენ რაღაც დაპირისპირების შექმნას. თაკობა შუმანია ყველა. ხმაური არ იყო, უბრალოდ უკმაყოფილებას ჰქონდა ადგილი, რაც მოვაგვარეთ. დამკვირვებელი უნდა იჯდეს უბანზე, გოგონა კი იდგა. ვიცით, რომ ასე არ უნდა ყოფილიყო და შეცდომა გამოვასწორეთ. Она должна была стоять, но она просто сидела. ინციდენტი მოხდა გორშიც, სადაც არჩევნებში მხოლოდ ქართული ოცნების კანდიდატი იბრძვის, მას შემდეგ რაც ირაკლი ალასანი